სავალუტო ფონდის დირექტორის განცხადებით, ნავთობზე ფასის შემცირება მსოფლიო ეკონომიკაზე დადებითად აისახება, თუმცა ნავთობის ექსპორტიორ ქვეყნებს რისკებს შეუქმნის. კრისტიან ლაგარდის განმარტებით, პოტენციურ გამარჯვებულ ქვეყნებს შორის ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს. მისივე პროგნოზით, ნავთობის ფასის შემცირებით სარგებელს მიიღებენ ევროზონის ქვეყნებიც. ლაგარდის განცხადებით, ნავთობზე ფასის 30%-ით შემცირება განვითარებული ქვეყნების უმრავლესობის ეკონომიკურ ზრდას 0.8%-ით აზრდის.